ჩვენი აფხაზეთი ჩვენია იყო, არის და იქნება ყოველთვის. Რა თქმა უნდა, არა ოკუპაციას. Არა ოკუპაციას. Და ჩვენ არასდროს არ შეჩინებია და არც არასდროს შეგეშინდება ვთქვა. Არა ოკუპაციას. Ეს უნდა გაიგოს საერთაშორისო თანამეგობრობამ, ეს უნდა გაიგოს ყველა ადამიანმა, ეს უნდა გაიგოს აფხაზებმა, ჩვენმა ძმებმა და დებმა. ამიტომაც მე კიდევ ერთხელ მივმართავ აფხაზებს. Ათესკუ, სასჩეი, სასცეი, აფსუა, ჩემო აფხაზო ძმებო და დებო. Ჩვენ ვიყავით, ვართ და ვიქნებით საქართველოს განუყოფელი ნაწილი. საქართველოს მომავალი ერთობაშია, აფხაზებმა, ქართველებმა ჩვენ ერთად უნდა ვაშენოთ ჩვენი სამშობლო, სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გაგვაჩნია. Thank you.